Business Associates, every company is Geosky, Sam Xavro Mimartulebam, Georgian Vinksma, Irveli Saerta Shoriso Prenashiasula. Aviacompanist Vitim Prinavitim Xavro Bit Pilisi Saerta Shoriso Aeroportit, Pakos Heider Alievi Sahelobi Saerta Shoriso Aeroporti Chaprinden. Ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის კომპანია Georgian Wings-ის განვითარების ახალი ეტაპის მომსწრეები ვართ. დაანონსდა პირველი რეგულარული საერთაშორისო სამგზავრო გადაყვანები ბაქოს მიმართულებით. ეს არის პროფესიონალთა გუნდი დაკომპლექტებული, რომელთათვისაც უსაფრთხოება არის ნომერ პირველი პრიორიტეტი, ნუ ეს ავიაციაში ზოგადად ესეა და არც Georgian Wings-ი არის გამორაკლისი. Გზავრთა კომფორტი, მათი უფლებები არის ის ფოკუსი, რაზედაც კომპანია ძალიან დიდ დროს და ენერგიას ხარჯავს. Da, საფასო პოლიტიკაც სრულად შეესაბამება საბაზრო კონიუნქტურას, მათი საფასო პოლიტიკა. Და ჩვენ ხოლო წარმატებას ვუსურვებთ და ყველანაირად შევესწრებით მათ განვითარებაში გარკვეული წვლილი, რაც ჩვენ შეგვიძლია შევიტანოთ ცხადია. Georgian Wings-ი თბილისი-ბაქო-თბილისი საჰაერო ხაზზე რეგულარულ ფრენებს პირველ ეტაპზე კვირაში სამი სიხშირით, ოთხ შაბათს პარასკევს და კვირაში ასრულებს. Ქართული ავიაკომპანიის მგზავრებს 72 ადამიანზე გათვლილი იტალიურ-ფრანგული წარმოების საჰაერო ხომალდი მოემსახურება. თბილისი-ბაქო-თბილისი საჰაერო ხაზზე ბილეთის ღირებულება 90 ევროდან იწყება. Როგორც კომპანიის წარმომადგენელი აღნიშნავს, აზერბაიჯანის მიმართულება ავიაკომპანიისთვის პრიორიტეტ წარმოადგენს ორ პარტნიორ ქვეყანას შორის მგზავრთა საჰაერო გზით ტრანსპორტირებაზე მაღალი მოთხოვნიდან გამომდინარე. Განრიგი სპეციალურად არის მორგებული თბილისი-ბათუმის ფრენებს, რაც ხელს უწყობს ტრანზიტული მიმოსვლის გაზრდას თბილისის აეროპორტში, ასევე ხელს უწყობს ბიზნეს და ტურიზმის სექტორების განვითარებას და მგზავრების შეუფერხებელ გადაადგილებას ჩვენ ორ პარტნიორ ქვეყანას შორის. პირველ რიგში არის ქვეყნისთვის ეს სტრატეგიული მნიშვნელობა, რადგან პარტნიორი ქვეყნები ვართ. Შემდეგ გვინდა რომ განვავითაროთ ტურიზმი, გვინდა რომ განვავითაროთ მიმოსვლა. Სამწუხაროდ დაკეტილი არის საზღვრები, არის მხოლოდ საჰაერო მიმოსვლა. Ამ ყველაფერში გვინდა ჩვენ პარტნიორ ქვეყანას ხელი შეუწყოთ და მოხდეს შეუფერხებელი მიმოსვლა ჩვენ შორის. Georgian Wings-ის პირველ რეისთან მგზავრებს ბაქოში საზეიმო დახვდნენ. Სხვა მგზავრებთან ერთად ქართული ავიაკომპანიის პირველი რეისით ბაქოში ჩაფრინდა საქართველოს ელჩი აზერბაიჯანში. Მისი განცხადებით საქართველოს სტრატეგიული პარტნიორი ქვეყნის მიმართულებით ქართული ავიაკომპანიის მიერ ოპერირების დაწყება მნიშვნელოვანი და სასარგებლო მოვლენაა. მოგახსენებათ, აზერბაიჯანი ჩვენთვის სტრატეგიული მეგობარი ქვეყანა არის, დინამიურად ვითარდება ჩვენი ურთიერთობები ქვეყნებს შორის. Რა თქმა უნდა, საოჭრო ეკონომიკური მიმართულება ერთ-ერთი პრიორიტეტი არის და ეს რეისები, რომელიც ჯერჯერობით კვირაში სამჯერ სრულდება, თუმცა მომავალში იმედი არის ყოველდღიურ რეჟიმში შესრულდება რეისები, ხელშეუწყობს ცნობადობის ამაღლებას, ტურისტული ნაკადების ზრდას. Რა თქმა უნდა, ეკონომიკის გაძლიერებას, ახალი შესაძლებლობების აღმოჩენას. Ფიქრობ, რომ როგორც აზერბაიჯანის, ასევე საქართველოს მოქალაქეებისთვის და მესამე ქვეყნის მოქალაქეებისთვის ძალიან საინტერესო იქნება მგზავრობა ქართული ავიახაზებითაც. Geosky-ის ბაზარზე ოპერირება სატვირთო ოპერაციები დაიწყო. ავიაკომპანიამ შემდგომ სამგზავრო მიმართულება Georgian Wings-ი განავითარა და მომხმარებელს შიდა ფრენებს ბათუმის მიმართულებით სთავაზობს. ქართული ავიაკომპანიის განვითარების გეგმა საერთაშორისო ფრენების დაწყებას მოიცავს. Ამ ხრივ ბაქო პირველი მიმართულება, თუმცა კომპანიის გეგმებში სხვა ქვეყნების საჰაერო ხაზზე ფრენების დაწყება შედის.